Ვეშევით ეთროპოლონე ჩამოგვეყალიბებია ეს კითხვები, იგივე პროცედურა გაგრძელდება დღეს და არა მარტო ჩემი კითხვები, არამედ მათ მიერ დასმულ კითხვებს უპასუხებ ყველაფერს გულწრფელად აბსოლუტურად. ის უკვე აბსოლუტურად გამოძიებლებიდან დაწყებული, დამთავრებული გენპროკურორამდე და პლიუს გენპროკურორს თუ ვინმე მფარველობდა, კიდევ თუ ვინმე გამოიკვეთება აბსოლუტურად ყველას დაკავებას. წესით აქამდე უნდა მიეცა ყველა პასუხისმგებლობა და ნახოთ ახლა რა ნაბიჯებს გადაგდო. ბევრი, ბევრი, შეიძლება 200, 300, არ ვიცი, რამდენი მფარველობა, მაგრამ მაქსიას მე არ მაცნობე სამწუხაროდ, ვის კითხავენ, როგორ კითხავენ, რა ნაირად კითხავენ, ერთი ფაქტია, რომ მცდარი გზით მიდის შესაძლოა ჩემი გადასახედიდან, მაგრამ თავიანთ გადასახედიდან შეიძლება სწორგზაზე ადგანა. ფაქტია, რომ რა მოცემულობაც ჰქონდა პროკურატურას, იგივე მოცემულობის გატანა უნდა სააპელაციო ქვია, თუ რა თქვია რა.